ოჯახს სასურსათო ვაუჩერი გადასცა. ბაზმიშვილების ოჯახი ერთოთახიან ბინაში 4 შვილთან ერთად ცხოვრობს და სოციალურად აუცილელ ფენას მიეკუთვნება. ანდრია ურუშაძემ ოჯახს დამდეგი აღდგომა მიულოცა და სააღდგომო ნობათი მიუტანა. ოჯახმა ჯანდაცვის სამინისტროსგან საჩუქრად ბავშვებისთვის ჰიგიენური საშუალებები, ასევე სათამაშოებიც მიიღო. საჩუქრები მრავალშვილიან ოჯახს ჯანდაცვის მინისტრთან ერთად დღეს გიღმის მაჟორიტარმა დეპუტატმაც მიუტანა. დიდი მადლობა. ოთხი შვილი იზრდება ამ ოჯახში. ყველაზე პატარა 8 თვის არის. მადლობა ღმერთს, ყველანი ჯანმრთელად არიან, მაგრამ მოიხსენებათ ყველა ოჯახს დღეს ამ გაზრდილი ფასების გამო ზოგადად ბევრი პრობლემები დახვდა წინ. ვფიქრობთ, ეს სასურსათო ვაუჩერი არის ძალიან მცირე შეღავათი. ვეცდებით გამგეობასთან ერთად, დეპუტატთან ერთად, კვლავაც ყურადღება არ მოვაკლოთ. ჯანდაცვის მინისტრმა გადმოგვცა სასურსათო ვაუჩერი, რომელიც ნამდვილად დროული და კარგი დახმარება იყო ჩვენი ოჯახისათვის, ასევე მცირე საჩუქრების აღდგომოთ, პატარისთვის კიდევ ჰიგიენის საშუალებები. დიდი მადლობა ყველას.